ჩვენი უფროსი მეგობარია ჯემალ თამაზაშვილი, საოცარი. კი ბატონო, უსაყვარლესი კაცი. ხო და ზესტაფონში არის გასვენებაში და ქელეხის სუფრაზე დარჩა, მაგრამ ვერ სვავს, იმიტომ რომ უნდა გაბრუნდეს ქობულეთში და ზესტაფონლები ახლა ყველას აქ ყავს მეგობრები და ვენაცვალეს უყველას, მაგათ საოცრად მიყვარს ჩემი საოცარი ზესტაფონი და ზესტაფონლები და უსაშველო ხალხია, მოკლედ არ გაგართმევენ საშველს და ერთი უცხო ადამიანი უზის ჩვენს ბატონ ჯემალს მოპირდაპირე მხარეს და იმან იცნო რა თქმა უნდა ჯემალი და ახლა რით იცეს პატივი არ იცის და დალიეთ ბატონო უთხრა და ბატონო ჯემალი უთხრა არაო ჩემო ბატონო ვერ დავლეო. მეორეჯერ უთხრა მირთითო ბატონო ვერ ავსვამო და მესამედ უთხრა ამ კაცმა ბოდიშიო ჩემო ბატონო თქვენი ჭიქიდან რო დავლიო ღვინო თუ შეიძლებაო უთხრა. ჯემალი ცოტა დავიბერნიო და კი ბატონო მირთვიო უთხრა და ამ კაცმა ზესტაფონელმა თავისი ჭიქა დაცალა დადგა მოკიდა ჯემალის ჭიქას ხელი დაცალა და დაუდგა და შეხედა. ძნელია ახლა ესი. სამი დღე დარჩა ჩვენი დავიდოვიჩი ზესტაფონში.